ამას დადებთ ცეცხლზე, არ აქვს მნიშვნელობა რა, თუ სახლში ხართ შეგიძლიათ გაზის ღუმელის ის როა, რა ქვია, იმაში შედო და ამაში გამოუცხო და მთავარი პირობა არის ეს უნდა იყოს შეფუთული რაღაცაში. რომ აქედან გამოსული ის რა ქვია გემოვნების ის რა ქვია. ამას დადებთ ესე. რაც ჩავდე კრაკოული, ეს ისედაც შეგიძლიათ ჭამოთ, ყოველგვარი ჰა? სიმინდს. ოღონდ ფოლგიზერში. ნაკვარჩხალში, ოდნავ ჩამქრალში ჩავაგდები სიმინდს და აქეთ. კი. არ გაიკეთებ. ჯელობაში ხშირად გამიკეთებ. მე სულ ვაკეთებ სოფელში. მოდი შენ მეწვეს დაგალევინებ. დაგალევინებ. და ჯიგარი გაიგრილე. ეს რო გამზადება ღვინო. ხო და რა უნდა მეთქვა? ეს თვითონ ისეთ შეიძლება ყოველგვარი შეწვის გარეშე, მაგრამ აი რასაც ეხლა გავაკეთებ, ჩადეთ ესე ოღონდ ცეცხლი ნუ ენთება რა, ესეთი ტემპერატურა ქონდეს, შეგიძლიათ ზემოდაც დააღაროთ, თუ ზემოდან არ დააღაროთ, უბრალოდ მერე გადაატრიალეთ. იყოს ესე დაახლოებით 5 წუთი მაინც, არ დაწვეთ. ჰა, გემრიელია, ხვალობა არ. ესე არის ჩვენი სუფრის ის არის. პროდუქტ, ხო და ამას გავხსნი მერე და გაჩვენებთ როგორ შეპიწყინდება და როგორ ბატონ დავით, მინდეთ.